წლის საუკეთესო მამაკაცი სპორტსმენი. ახაც ისევე როგორც რამდენიმე წინა ნომინაციაში, არჩევანის გაკეთება ძალიან გაგვიჭირდა, იყო ბევრი ღირსეული კანდიდატი, თუმცა აქედან ამოვარჩიეთ მხოლოდ ორი. პირველი არის 2022 წლის სპორტსმენი კაცი ტაიმაუტის ვერსიით, არის ნაპოლისა და საქართველოს ნაკრების ფეხბურთელი ხვიჩა კვაცარხელია, რომელმაც შეიძლება ითქვას გადარიან მთელი ქართული საფეხბურთო სამყარო, ევროპული საფეხბურთო სამყარო. მას კლუბების დიდი რიგი დაუდგა, მას შემდეგ რაც ნაპოლიში აღმოჩნდა და ფანტასტიკურად ვითარდება მისი სეზონი. აქვს სკუდეტოს მოგების შანსი, ჩემპიონთა ლიგაზე ბრძოლას აგრძელებს. ასე რომ ხვიჩა კვაცარხელია ჩვენ წარმატებებს უსურვებთ. რა თქმა უნდა, ის ემზადება სეზონის განახლებისთვის იტალიაში და შესაბამისად თბილისში არ იმყოფება, მაგრამ ჩვენ მას თბილისში მარტში ველოდებით და ველოდებით არამარტო თბილისში, არამედ ჩვენთან სტუდიაში და აი ეს ორიდან ერთ-ერთი პრიზი სწორედ ხვიჩა კვაცარხელიას ეკუთვნის და მას გადავცეთ ისევე როგორც ეთერული პარტნიორია წლის საუკეთესო სპორტსმენი ქალის პრიზს. რაც შეეხება მეორე ლაურეატს აი ამ ნომინაციისა, წლის საუკეთესო სპორტსმენი კაცი, ეს არის მსოფლიოს ჩემპიონი, ევროპის ჩემპიონი, მასტერსის გამარჯვებული. აღარ გავაგრძელებ აი ამ ჯილდოების ჩამოთვლას. ეს ჯილდოები ეკუთვნის ერთ ადამიანს, ის არის 23 წლის და დაახლოებით ასევე ჯილდოს წარმოადგენელი ტატო გრიგალაშვილი, რომელმაც ცოტა ხნის წინ მოახერხა მასტერსზე გამარჯვება, მანამდე კი მოიპოვა კიდევ ერთხელ გამიმეორებ სოფლიოსა და ევროპის ჩემპიონის ტიტულები. ტატო ჩვენთან ერთად არის და ის მოემართება ახლა ჩვენი სტუდიისკენ და მე მას ძალიან დიდი სიამოვნებით გადავცემ აი ამ პრიზს, სულად დამსახურებულ პრიზს. ტატო, მოგესალმებით. მოგესალმებით, ტატო. შეგიძლიათ ჩაიბარო თამამად და მობა დიდი ტაიმაუტის ვერსიით თქვენ ხართ წლის საუკეთესო სპორტსმენი მამაკაცი. პატარა ინტერვიუსაც ჩამოგართმევ თუ შეიძლება. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის თქვენს კარიერაში ყველაზე წარმატებული სეზონი. კი, რა თქმა უნდა, შეიძლება ითქვას, რომ წელს არის საუკეთესო სეზონი, რადგან გავხდი ევროპის და სოფლიოს ჩემპიონი, შემაჯამებელი მოვიგე, რა თქმა უნდა, მასტერსი და ვიცი ბედნიერი ვარ და ვიმედოვნებ, რომ უკეთესი და უკეთესი იქნება მომავალში. ბატონო, რისი წყალობით მიაღწია, რომ აი ეს სეზონი გახდა თქვენს კარიერაში საუკეთესო? არ ვიცი რა აკლდა ამ ყველაფერს თქვენს გამოსვლას, რომ აი აქამდე მიგეღწია და აი რა გაუმჯობესით პირველ რიგში? ეს თალკი რაღაც გამოყოფა ცოტა რთულია და ალბათ არ შეიძლება რომ გამოყო, თუმცა არ ვიცი, ყველაფერი ჯამში ალბათ ბოლოს მიიყვა სამ შედეგამდე. და რა თქმა უნდა, სამიზნე არის 2024 წელი პარიზის ოლიმპიადა. გონებაში თუ აქვს უკვე წარმოადგენილი, რა შეიძლება მოხდეს საფრანგეთის დედაქალაქში, თუმცა მანამდე ძალიან დიდი გზაა გასავლელი. მანამდე არის რა თქმა უნდა ძალიან დიდი გზა გასავლელი. ჯერ 2023 წელი გვაქვს წინ, სადაც იქაც რა თქმა უნდა დაგიმილი არის ძალიან დიდი ღონისძიებები და იქაც რა თქმა უნდა წარმატებაზე გვაქვს მისაღწევი. თუმცა მაინც ჩემს კარიერაში დარჩენილი არის ოლიმპიური ოქრო, ოლიმპიური მედალი და ვიმედოვნებ და იმედს ვიტოვებ, რომ იქ შევძლებ და საქართველოს კიდევ ერთხელ ვასახელებ, რა თქმა უნდა.